ფოთის ცენტრალურ პარკში ფეინბოლის 2017 წლის ფინალური ტურნირი გაიმართა. ჯგუფურ ეტაპში 6 გუნდი ასპარეზობს. აქედან საუკეთესო 4 გუნდი ფლეი-ოფში გადავა და ჩემპიონის ტიტულისთვის იბრძოლებს. ტურნირი ამერიკან მონოლითისა და ნიჩბოსნების ორთაბრძოლით დაიწყო. ვატარებთ 2017 წლის შესარჩევ ტურნირს, სადაც მონაწილეობს ის გუნდები, რომლებმაც მიიღო მონაწილეობა წინა ჩატარებულ ტურნირებში. და გვაინტერესებს რამდენად საინტერესო იქნება ეს ქალაქისთვის, ამ გუნდებისთვისაც და გამოავლენთ 2017 წელს საუკეთესო გუნდს, რომელიც იქნება ჩვენი კლუბის სახე და ითამაშოს ჩვენი კლუბის სახელი თბილისთან, ასევე ბათუმთან და გვინდა პოპულარიზაცია გაუკეთოთ ამ სპორტს. სტუდია ამბო ატარებს ღონისძიებას პეინბოლში 2017 ქალაქის ჩემპიონატი და სადაც მონაწილეობას ღებულობს ჩვენი გუნდი სანიჩოპოზნო გუნდი, ნიჩბოსნობის კლუბი მალთაყვა. და ვაპირებთ ალბათ, თითოეულ ყველა გუნდი აპირებს გამარჯვებას, მაგრამ ალბათ საპრიზო ადგილისთვის კიდე გვინდა რომ ვიბრძოლოთ. ჩვენ წარმოადგენთ ამერიკა მონოლითის გუნდს, რომელიც უკვე მეორე წელია უკვე ხდება ფოთის ჩემპიონი. პირველი თამაშიც ვითამაშეთ და მოვიგეთ. წარმატებით ვეთამაშებოდით ნიჩბოსნების გუნდს. კარგია და სასიამოვნო და საჭირო რო ხშირად ჩატარდეს ასეთი რამე ფოჩი. ორგანიზატორების განცხადებით გუნდებს შორის მომდევნო შეხვედრა 2-3 დეკემბერს გაიმართება.